მოსახლეობაში 11-ის ეკონომიკური საჭიროებს სამედიცინო ახსნას დაემატება ფოტოს გაგზავნის შესაძლებლობა და გადაუდებელი შემთხვევაა. მინდა მიულოცოს 12-ის თითოეულ თანამშრომელს ეს დღე და მადლობა გადაუხადო იმ ღვაწლისთვის, შრომისთვის, რომელსაც ისინი წევენ ყოველდღიურად. ეს ის ადამიანები არიან, რომელთანაც პირველი კონტაქტი აქვთ ჩვენს მოქალაქეებს, რომელსაც დახმარება სჭირდებათ. ჩვენ წარმოგვიდგინეს პრეზენტაცია 12 საქმიანობის შესახებ და რაც ხაზგასით მინდა აღვნიშნო, ახალი პროდუქტი, მობილური აპლიკაცია, რომელიც კიდევ უფრო გაამარტივებს ჩვენი მოქალაქეების ურთიერთობას 112-თან, განსაკუთრებით მაშინ, როდესაც მათ დახმარება ჭირდებათ. მინდა უსურვო წარმატებები და მათ ასე უნდა გააგრძელონ ჩვენი თითოეული მოქალაქის გვერდით ყოფნა.